ღვთისმშობელმა მიწინა და მივიდა უფალთან. ნეტარია ღვთისმშობელი და იტვირთა თავის წინაშე უფალი, ღმერთი იტვირთა და ჩვენ იქნებ გულშიც ვერ ვიტვირთეთ და გონებაშიც. ამაზე დაფიქრდეთ. ღვთისმშობელი, რომელიც ავიდა ზეცად და უფალთან არის, არასოდეს არ გვტოვებს. არ ტოვებს თავის წინხვერ საქართველოს, არ ტოვებს მსოფლიოში არც ერთ ადამიანს, მაგრამ შესაძლებელია მოდის ჩვენთან ღვთისმშობელი, მოდის ღვთისმშობელი, მაგრამ ჩვენ იქნებ ვერც ვიცანით. შესაძლებლად მოვიდა. ან დახმარება ითხოვა ჩვენგან, ან ჩვენ დაგვეხმარა. იქნებ ყოფილა ცხოვრებაში ადამიანისთვის ერთხელ მაინც ასეთი ბედნიერი დღე. აბა ჩვენ ხომ არ ვიცით? ღვთისმშობელმა მიიძინა და უფალთან არის. მადლობა ღმერთს აი ამ წყალობისათვის, რომ ადამიანს მიანიჭა, დედას მიანიჭა. დედას, ღვთისმშობელი დედა არის, ხო? ჩვენი დედების დედაც არის. მთელი სამყაროს დედა არის. ამიტომ არ დაგავიწყდეთ, დედასთან ხომ მიდივართ ხოლმე რაღაცა რო გვაწუხებს, ფეხი ქნება, ხელი ქნება. მიდით დედასთან და.